მუზეუმში გასული საუკუნეში 70 წლის ნივთებია დაცული, რომლებიც საბჭოთა პერიოდს გახსენებს. მათ შორის არის რეპრესირებულთა სიებიც. საბჭოთა პერიოდის დროს გადასახლებულთა და დახვრეტილთა ზუსტი ციფრი დღემდე დაუდგენელია. კანონი მოქალაქეთა პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლად აღიარებისა და სოციალური დაცვის შესახებ საქართველოს 1997 წელს მიიღო. კანონში ცვლილებები 2011 წლის აპრილში შევიდა. მისი მიხედვით რეპრესირებულთა მემკვიდრეები სასამართლოსთან შესაბამისი საბუთების წარდგენის შემდეგ კომპენსაციას მიიღებენ. დიმიტრი ბურდიაშვილი, ესე იგი მამაჩემი, დააპატიმრეს 1951 წელს სანავე. დააპატიმრეს მთლიანად ჯგუფი შეთქმულები, ასე ეწოდებოდათ. რამდენი კაცი დააპატიმრეს მაშინ? 32, მაგრამ აქედან დახვრიტეს 17. აი ყველაფერი არის. ეს 17 არის აქ, ყველა არის აქ. სამშობლოს ღალატით გასამართლებული დიმიტრი ბურდიაშვილის მემკვიდრე ერთ-ერთია, რომელმაც კომპენსაციის მისაღება თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. სასამართლომ ზეინაბ ბურდიაშვილის ზარალი 400 ლარად შეაფასა. ოჯახმა განაჩენი სააპელაციოში გაასაჩივრა, თუმცა უშედეგოდ. მოსარჩელეები საქმის სტრასბურგში წაღებას აპირებენ. მარტო თანხაზე არ არის აქ საუბარი და როდესაც მიმართე მოსამართლეს, რომ ეს ასეთი რატომ გამოიტანეთ განაჩენი, მან თქვა, რომ ეს კომპენსაცია არ არის, ეს მორალური კომპენსაცია არ არის, ეს არის უბრალოდ დახმარება. არ ჩვენ რაც მოგწეს ეს მოგდები, ყველგან წერია ფულადი კომპენსაციის მიღების წესი რეპრესირებულებისათვის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ კანონში ჩადებული მექანიზმით სასამართლო კომპენსაციის ოდენობას რეპრესიის ხასიათით, რეპრესირებულის ასაკისა და ჯანმრთელობის მდგომარეობის მიხედვით ადგენს, რაც ახლოს არის მორალურ კომპენსაციასთან. დაახლოებით გადაწყვეტილებები მიარღებს 350-დან 400 ლარის ფარგლებში. სასამართლოს აქვს წინასწარ ჩამოყალიბებული რაღაც ოდენობა, რომლის ზემოთაც არ შეიძლება გაცემული იქნას კომპენსაციის ოდენობა, რაც თავის მხრივ არ შეიძლება იყოს სამართლიანი და არ შეიძლება იყოს სწორი მიდგომა. ჩვენ ამ შემთხვევაში რთულია ამის ნამდვილად წასახატკიცება, მაგრამ გადაწყვეტილებები და უკვე დადგენილი პრაქტიკა აღნიშნულზე მიუთითებს. კანონის მიხედვით კომპენსაციის მისაღებად სარჩელს მხოლოდ თბილისის საქალაქო სასამართლო განიხილავს. შედეგის გასაჩივრება მხოლოდ ერთ სააპელაციო სასამართლოშია შესაძლებელი. არ არის დაწესებული კომპენსაციის ქვედა ზღვარი, რაც იურისტებისა და პოლიტიკოსების შეფასებით პასუხისმგებლობის სასამართლოსთვის გადაბარებაა. რა თქმა უნდა, სასამართლოს პასუხისმგებლობაზე არის ახლა ესეთ დამამცირებელი კომპენსაციები, მაგრამ ჩვენთან თავის სასამართლო არ არის თავისუფალი, მინდა გითხრათ. სასამართლო არის გადაიქცა ერთგვარ ნოტარიულად გაფორმების, ესე იგი, ადგილად იმ გადაწყვეტილებებისა, რომელიც იღება პოლიტიკურ ხელმძღვანელობაში. თუ რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობს სასამართლო განაჩენის გამოტანისას, ამ კითხვით საქალაქო სასამართლოს მიმართეთ, თუმცა მისმა წარმომადგენლებმა პასუხისგან თავი შეიკავეს. კანონში ცვლილებების შეტანის ერთ-ერთი ინიციატორის, კახა ანჯაფარიძის თქმით კი, რადგან ფაქტები დადგენილია, რეპრესირებულთა საქმეები სამართლებრივი სირთულით არ ხასიათდება. პროცესი მხოლოდ კომპენსაციის ოდენობაზე მიმდინარეობს და ამიტომ გასაჩივრების მესამე ინსტანცია მოიხსნა. ზოგადად რეპრესირებულებიც იყოფიან, შეიძლება მათი დიფერენციაცია იმ ზარალის მიხედვით, რაც მათ განიცადეს, იმ სირთულეების მიხედვით, რისი გადალახვაც მას მოუხდათ. ამიტომ შემოღებული იქნა ასეთი მექანიზმი, რომ განხილული იქნოს სასამართლოს წესით ყველა ინდივიდუალური შემთხვევა. გამომდინარე იქიდან, რომ წინასწარ შეუძლებელი იქნებოდა ამის გათვლა, ჩვენ თავი შევიკავოთ როგორც მინიმალური ზღვარის, ასევე მაქსიმალური ზღვარის დაწესებისას და თქვით, რომ სასამართლო წარმოებაში გამოიკვეთება იზარალი, რაც მიერგა კონკრეტულ ადამიანს და ამის შესაბამისად განსაზღვრავს სახელმწიფო მათთვის გადასახდელ კომპენსაციის თანხას. ამ ეტაპზე საქალაქო სასამართლოში კომპენსაციის მიღების მსურველთა ასობით განცხადებაა შესული. იურისტები ამბობენ, რომ თანხის ოდენობიდან გამომდინარე რეგიონებში მცხოვრები რეპრესირებულთა შთამომავლების უმეტესობა სარჩელის შეტანაზე უარს აცხადებს. თამარ კარელიძე და სანდრო ხატიაშვილი სპეციალურად მრავალკუთხედისთვის, თბილისი.